აი უბრალოდ წარმოიდგინეთ, გრძელი ცივი ზამთრის მერე თოვლი დნობას რომ იწყებს. პირველი ვინც თავს წამოყოფს და გაზაფხულის მოსვლას გვამცნობს, სწორედ ეს ყვავილია. ეს არის ფურისულა, იგივე პრიმულა. მისი სახელიც კი პრიმულა ლათინურად პირველს ნიშნავს. ნამდვილი გაზაფხულის მაცნია. მაგრამ იცით, ის უბრალოდ ლამაზი ყვავილი კი არ არის. მას საოცარი სამკურნალო ისტორია აქვს. მისი ფესვებიდან მიღებულ ეთერზეთებს და ფოთლების ნახარს ხალხურ მედიცინაში უკვე საუკუნეებია იყენებენ. დღეს ვისაუბრებ ამ ლამაზ მცენარეზე. გავიგებთ თუ როგორ უნდა მოვუაროთ სწორად, რომ ჩვენი სახლი მართლა გაზაფხულის ფერებით აივსოს. კარგით, მოდით ახლა ცოტა უკეთ გავიცნოთ ჩვენი დღევანდელი გმირი. ნახოთ რა იმალება ამ ლამაზი ყვავილების მიღმა. ფურისულა მრავალწლიანი ბალახოვანი მცენარეა თავისი ულამაზესი ქოლგისებრი ყვავილებით. იცით რა არის ყველაზე საოცარი? ის უზარმაზარი 5-ზე მეტი სახეობის ოჯახის ნაწილია, რომელიც თავდაპირველად ალპების მთებიდან და ზომიერი კლიმატის ზონიდან მოდის. თუ თქვენ გაჩუქეს ან მოგეწონათ და შეიძინეთ და ეზოიან სახლში ცხოვრობთ, ფურისულას ეზოში გადარგვა გონივრული გამოსავალია მრავალი წელი რომ გაგახაროთ ყვავილობით. თუ აივანი გაქვთ და გსურთ რომ დიდხანს იყვავილოს, მაშინ აივანზე გაიტანეთ. თუ თქვენ არც ეზო გაქვთ და არც აივანი და ერთადერთი გამოსავალი სახლის პირობებია, მე გასწავლით მოვლის წესებს. მოდით ამას დავარქვათ მოვლის 3 ოქროს წესი. დაიმახსოვრეთ ეს 3 რამ: სინათლე, ტემპერატურა და წყალი. ეს არის ის 3 გასაღები, რომელიც თქვენს ფურისულას დაეხმარება, რომ არა მხოლოდ იარსებოს, არამედ ბოლომდე გაიხაროს და უხვად იყვავილოს. მოდით თითოეული დეტალურად გავიაროთ. აქ მთავარი სიტყვა არის ბალანსი. ფურისულას სჭირდება ბევრი კაშკაშა სინათლე, მაგრამ მზის პირდაპირი მწველი სხივები მის ნას ფოთლებს უბრალოდ დაწვავს. ამიტომ საუკეთესო ადგილი მისთვის არის აღმოსავლეთის ან დასავლეთის ფანჯრის სრაფა, სადაც მზე არც ისე აგრესიულია. იდეალური ტემპერატურა მისთვის არის 16-დან 20 გრადუსამდე და აი ერთი პატარა საიდუმლოც. თუ ყვავილობის დროს ტემპერატურას 16 გრადუსზე დაბლა შეინარჩუნებთ, თქვენი ფურისულა გაცილებით დიდხანს იყვავილებს. და აი ეს არის ალბათ ყველაზე გავრცელებული შეცდომა. არასოდეს დაასხათ წყალი პირდაპირ ფოთლებზე ან მცენარეს გულში. ამის მაგივრად დაასხით წყალი ლამბაქზე და მიეცით საშუალება, რომ ფესვებმა თავად შეიწოვონ რამდენიც სჭირდებათ. ეს საუკეთესო გზაა, რომ ფესვების ლპობა თავიდან ავიცილოთ. ძალიან კარგი, განათება, ტემპერატურა და მორწყვა უკვე ვიცით. ახლა გადავიდეთ მოვლის შემდეგ ეტაპზე. დროა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ გამოვყვებოთ, გავასუფთავოთ და გადავრგოთ ჩვენი მცენარე. აქ ყველაფერი ძალიან მარტივადაა. ქოთნის ფურისულას წელიწადში სულ რაღაც ორჯერ სჭირდება გამოყვება. დაიმახსოვრეთ ეს ორი პერიოდი. ივნისის შუა რიცხვებში ვაძლევთ ორგანულ სასუქს, აგვისტოს დასაწყისში კი გვარჯილის ხსნარს. სულ ესაა. გასხლა, ანუ გასუფთავება ძალიან მნიშვნელოვანია. წარმოიდგინეთ, რომ როცა ძველ დამჭკნარ ყვავილებს და გაყვითლებულ ფოთლებს მოაშორებთ, მცენარეს ეუბნებით. მორჩა ამაზე ენერგიას ნუღარ დახარჯავ, მთელი ძალა ახლა ლამაზი ყვავილებისაკენ მიმართე. ფურისულას მძიმე ნიადაგი არ უყვარს. თავარია ნიადაგი იყოს ფხვიერი და ჰაეროვანი. აი რეცეპტი: ქვიშა, ნეშომპალა, კორდისა და ფოთლოვანი ტყის მიწა თანაბარი რაოდენობით. და არ დაგავიწყდეთ, გადარგვა სჭირდება ყოველ წელს ყვავილობის დასრულებისთანავე. ახლა კი მივედით ყველაზე საინტერესო და სასიამოვნო ნაწილამდე. როგორ მივიღოთ ერთი მცენარისგან ბევრი? მოდით განვიხილოთ გამრავლების 2 ძალიან მარტივი მეთოდი. ეს მეთოდი ყველაზე მარტივი და პოპულარულია. თავარია ფესვების გაყოფისას იყოთ ძალიან ფრთხილად და შემდეგ ახალ დარგულ მცენარეებს შევქმნათ პატარა სათბური, მაგალითად მინისქილით ან ცელოფნით, სანამ კარგად არ მოძლიერდებიან. ეს მეთოდი კი იდეალურია იმ სახეობებისათვის, რომლებსაც მხოლოდ ერთი ძირი აქვთ და ვერ დაყოფთ. კი ბატონო, ცოტა მეტ დროს და მოთმინებას მოითხოვს, დაფესვიანებას თითქმის 3 თვე სჭირდება, მაგრამ ნუ შეგეშინდებათ, შედეგი ამად ნამდვილად ღირს. დადგა დრო, რომ მცენარეების ექიმის როლი მოვირგოთ. მოდით ვისწავლოთ, როგორ დავუსვათ დიაგნოზი ფურისულას და ვუმკურნალოთ ყველაზე გავრცელებულ პრობლემებს. მოდით კარგად დავაკვირდეთ ამ ცხრილს. პრობლემების უმეტესობა ისევ ამ ჩვენ 3 ოქროს წესს უკავშირდება: ტემპერატურას, წყალს და ჰაერის ტენიანობას. ანუ თუ ამ 3 რამეს სწორად დაარეგულირებთ, პრობლემების 90% თავიდან აიცილებთ. და სანამ დავასრულებთ, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ უსაფრთხოებაზე, რომელიც არასოდეს უნდა დაგვავიწყდეს. ფურისულას ფოთლებმა შეიძლება ზოგიერთ ადამიანში კანის
გაღიზიანება გამოიწვიოს. ამიტომ მასთან მუშაობის შემდეგ ხელების კარგად საპნით დაბანა აუცილებელი წესია. აი სულ ეს იყო. ახლა თქვენ უკვე იცით ყველა მთავარი საიდუმლო, რაც ფურისულას ბედნიერებისთვის და ხანგრძლივი ყვავილობისთვის არის საჭირო. იმედი მაქვს ეს რჩევები ნამდვილად გამოგადგებათ. დამატებითი კითხვებისთვის შემოგვიერთდით Facebook ჯგუფში ყვავილების მოვლა და მეთოდები. დამილაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და კომენტარში დამიწერეთ გამოცდილება ფურისულასთან დაკავშირებით.